Ქვემო ქართლის გუბერნატორი პაატა ხიზანიშვილი დღეს გუბერნიაში არსებული რეგიონული მედია საშუალების ხელმძღვანელებს შეხვდა და იმ პრობლემატურ საკითხებზე საუბრა, რომლებსაც ისინი მუშაობის პროცესებში აწყდებიან. Როგორც აღმოჩნდა, ძირითადი პრობლემა ხელისუფლებასა და რეგიონულ მედია საშუალებებს შორის კომუნიკაციის ნაკლებობა. Სარეკლამო ბაზრის სიმცირესა და ფინანსების მოძიებასთან დაკავშირებულ პრობლემებზე ისაუბრა მარნეულის ტელევიზიის დამფუძნებელმა და დირექტორმა შალვა შუბლაძემ. Მეც დავიწყებ იმ ზოგადი პრობლემებით, რასაც ნიშნავს მედიის არსებობა, როგორც მეოთხე ხელისუფლების და აგრეთვე როგორც ბიზნესის. Მე როგორც დირექტორი და როგორც დაფუძნებელი ბევრჯერ მომიწია ამ დროს ტირადი კაპიტალის ჩადება, მაგრამ ტელევიზია შევენარჩუნებინა უბრალოდ ინვესტიციის განვითარება ქვია ამას ვალის ჩადება, რომ არ დაიშალოს ფეოდალიზმი აქამდე მოდანილი. Პირველ რიგში ეს განპირობებული არის, რომ ეს არის პირველ რიგში ბიზნესი და შემდეგ მეოთხე ხელისუფლება და სახელმწიფოებრივი აზროვნების დამყარება იმ რეგიონში, სადაც ვართ და ალბათ ერთადერთი ვიყავი რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციაში, რომელმაც შექმნი მისია, გააჟღერებული მისია განაცხადა ჩვენი ტელევიზიის. ეს არის საზოგადო სახელმწიფოებრივი აზროვნების აღდგენა, დამკვიდრება და ადგილობრივი მოსახლეობისთვის მოდგმული ყოფის ხელშეწყობა. ეს მისია გავაჟღერე. შესაბამისად, საინტერესო ტრენინგები ხდება ჩვენ ფონდებისგან და აი გაჟღერდა, რომ თითქმის არცერთ კომპანიას არ აქვს მისია და ჩვენ ბუნებრივად ჰქონდა ეს მისია ჩვენ თანამშრომლებთან ერთად აღებული. ეხლა არსებობას რაც შეეხება მატერიალურად, მე მოხარული ვარ იმის, რომ ეხლანდელი ხელისუფლება ცდილობს გამიჯნოს სახელმწიფო ტელევიზია, ანუ საზოგადო მაუწყებელი ისეთ მაუწყებლებისგან, რომლებს შემოსავლები ცხოვრობენ. Და ახლა ძალიან დიდი ვნებათაღელვა იყო პარლამენტში, რომ უნდა ჰქონდეს თუ არა პირველ ლაპს რეკლამა. საზოგადო მაუწყებელმა თითოეული ფუცელიც კი განსაზღვრა, ყოველწელს განსაზღვრა თავის ბიუჯეტში და 35-50 მილიონი აქვს, რომ თითოეული პასტა, ხაღალდი შეიძინოს. ისინი უზრუნველყოფილები არიან ყველაფრით, ხელფასიდან დაწყებული, საწვავით დამთავრებული და რეგიონულ ტელევიზიებს, კერძო ტელევიზიები ჩვენ უნდა მოიპოვოთ ეს ფენით. Და როდესაც რეგიონულ ტელევიზიებისთვის განკუთვნილ თანხას, როგორც წესასული ისურთავს ეს საზოგადოებრივი მაუწყებელი, მე არ მაქვს ლაპარაკი იმედს ვერ შევედრებით რუსთავი ორს, მაგრამ საზოგადოებრივი მაუწყებელი მოწოდებულია იმისთვის, რომ საზოგადოებას მიაწოდოს პროდუქტი, ის უზრუნველყოფილია თანხით და აი ეს რეკლამა მისთვის არის ზედმეტი და აკლდება რეგიონებს. აი ამის ინიციირება თუ ბოლომდე შედგება, აი თქვენი დახმარება მაგისთვის ჭირდება, რომ მაღალ დონეზე ითქვას ერთხელა სამუდამო საზოგადოებრივი ტელევიზიას არ უნდა აინტერესებდეს რეკლამა. ეს რეკლამა უნდა გადანაწილდეს რეგიონებზე. დღევანდელი დღე პროდუქტიულად დამთავრდა ნამდვილად. თქვენ უყურებდით, როგორი აქტიურები იყვნენ ყველა მედია წარმომადგენლები. ისინი ძალიან გულწრფელად სვამდნენ კითხვებს და არჩეულებოდა, რომ ასეთი ურთიერთობა არ დასრულებულიყო კონკრეტული შედეგით. და წარმოიშვა კიდეც კონკრეტული რამდენიმე, მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე ძალიან სერიოზული წინადადება მოვიდა ჟურნალისტებისგან და მოხარული ვარ, რომ ეს ჩვენი აზრები ამ შემთხვევაში ერთმანეთს დაემთხვა და ვფიქრობ, რომ ამ პროექტებს აუცილებლად განვახორციელებთ ერთობლივად. შეხვედრაზე გაიჟღერა ჟურნალისტებისა და ოპერატორების გადასამზადებელ ტრენინგ ცენტრების შექმნის იდეამ, რაც გუბერნატორმა მოიწონა და აღნიშნა, რომ მსგავსი ტრენინგ ცენტრები ხელშეუწყობს ჟურნალისტური კულტურის დახვეწას. აქ კონკრეტულ გადამზადებას ლაპარაკი იყო ბუნებრივია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ტრენინგ ცენტრი უნდა ემსახურებოდეს დახვეწა ჟურნალისტური კულტურისა, ასევე ის აქტუალური საკითხები, რომელიც დღეს ჟურნალისტიკაში ხდება, ის პრობლემები, რომელიც დგას ჟურნალისტების წინაშე ამ ურთულეს სიტუაციაში და თან პარალელურად ექსტრემალურ სიტუაციაში ჟურნალისტები, ბუნებრივია, ჟურნალისტებისგან მოითხოვს ეს სიტუაციის ექსტრემალურობა, მოითხოვს ძალიან დიდ დაძაბულობას და ამისთვის მუდმივი ინფორმაციაა საჭირო და ამისთვის აი ესეთი ტრენინგ ცენტრიში ერთობლივი მუშაობა სპეციალისტებისა, რომლებიც ფსაც უკვე აქვთ ამათ დიდი გამოცდილება ამ სფეროში მუშაობისა, ეს მოუტანს შედეგს თვითონ ჩვენთაგანს, ეს მოუტანს შედეგს თვითონ რეგიონს. დღევანდელ შეხვედრებს შევაფასებ ძალიან პროდუქტიულად. ვფიქრობ, რომ მსგავსი ტიპის შეხვედრები აქ გუბერნიაში ჩემი მოღვაწეობის განმავლობაში უპრეცედენტო. ვფიქრობ, რომ დაისვა პრობლემები, რომლებიც ზოგადად ადგილობრივი თვითმმართველობებში არ არსებულ პრობლემებს შეეხებოდა, ასევე დაისვა პრობლემები თვითონ მასმედიის საშუალებების წარმომადგენლების მხრიდან. ერთმანეთს გავუზიარეთ შეხედულებები ამ პრობლემების მოსამსაგვარებლად და ვფიქრობ, რომ მსგავსი ტიპის შეხვედრები უნდა გააგრძელდეს.
შეხვედრის დასასრულს პაატახიზანიშვილმა რეგიონული მედია საშუალების ხელმძღვანელებს პრემიერ-მინისტრისგან გამოგზავნილი საახალწლო მისალოცი პარათები გადასცა. შეხვედრა ქვემო ქართლის სამხარეო ადმინისტრაციის შენობაში გაიმართა. Იარაღის მაღაზია კალიბრის სოფელ წერეთელში ერთ თვეზე მეტია გაიხსნა. Მაღაზია მომხმარებელს თავაზობს როგორც სანადირო დანიშნულების, ასევე ეგრეთ წოდებულ კარაბინებს, ერთჯერად სასრულ ავტომატებს, ეგრეთ წოდებულ ამერიკულ და ჩეხური წარმოების იარაღებს. Აგრეთვე სხვადასხვა სახეობის ვაზნებს. Მომხმარებელს საშუალება აქვს ისარგებლოს განვადებითაც. აღნიშნული მაღაზია დაახლოებით ერთთვის გახსნილია. Ეს კალიბრის ფირმამ გაგუცნა იმდენ წარმე კალიბრია კულა უпростоროდ და მას აქვს კალიბრის იარაღების მაღაზია საქართველოში ერთ-ერთი უძლიერესი ფირმა რომელიც კარგი ბრენდით ამარაგებს მოსახლეობას იაფასიანად და ხარისხიანად მაღაზიაში გვაქვს როგორც სანადირო თოფები ასევე კარაბინები ერთჯერადი სასრული ავტომატი აკემის სისტემის პისტოლეტები ამერიკული წარმოების, ჩეხური წარმოების და სხვადასხვა დასახელების ვაზნები. Მოკლედ ყველა ბრენდი გაგვაჩნია, რაც მონადირეს ესაჭიროება ნადირობისათვის. Ყველა სურვილი შეულია, მიბრძანდეს და გააკეთოს განმოდებით იარაღის შეძენა. Ჩვენ მაღაზიაში ახლა ახალი კანონმდებლობით სანადირო თოფი შეიძლება შეიძინოს მოქალაქემ 21 წლის ასაკიდან, ხოლო წესასრული იარაღი, რაც შეეხება პისტოლეტებს, ეს 23 წლის ასაკიდან. Მე მოუწოდებ მარნეულის მოსახლეობას, ასევე ქვემო ქართლის მოსახლეობას, იმიტომ რუსთავის გარდა ქვემო ქართლში არსად არ არის აღნიშნული მაღაზია და ყველას მოუწოდებ მობრძანდნენ და შეიძინონ შეღავათიან ფასებში ხარისხიანი ბრენდია